მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. შეგახსენებთ რომ უსმენთ და უყურებთ რადიო იმედს პლატფორმებზე იმედიჯი, მაივიდეოჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. პერსონალური საკითხები პირად არქივებში და მათი სამართლებრივი მართვა. ეს არის თემა, რომელზედაც სასაუბროთ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ესმა მანია შემოგვიერთა სტუდიაში ხელნაწერთა ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი. მოგესალმებით გალოტნა ესმა. თქვენთან როგორც წესი ძალიან საინტერესოა ხოლმე საუბარი, მით უფრო თუ ეხებით პირად არქივებს და თანაც ისეთი ადამიანების, როგორებიც არიან ილია ჭავჭავაძე, ვაჟა ფშაველა, რაფიერ ერისთავი, ექვთიმე თაყაიშვილი, დიმიტრი ყიფიანი, აკაკი წერეთელი, გრიგორ ორბელიანი, იაკობ გოგებაშვილი და ასე შემდეგ. იცნობთ ანამდვილ მხარეს ამ ადამიანების ისეც, რომელთანაც ვთქვათ შეხება მხოლოდ იმ ადამიანებს აქვთ, რომლებიც მუშაობენ არქივებში და შესაძლოა რომ ფლობდნენ ინფორმაციას, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის საინტერესოა. თქვენ ეს ინფორმაცია გაქვთ მთელი რუდუნებით, მთელი ინტერესით მას ამუშავებთ. ჩვენ უკვე შევხვდით ადრე და ვისაუბრეთ ეს რა პროცესია, მაგრამ დღეს მე დღევანდელ ჩვენ შეხვედრაში მინდა ხაზი გაუსვათ რა ვიცით ამ ადამიანების შესახებ, ასე რაც ჩანს და რა არ ვიცით. მოდი დავიწყოთ მეორე შეკითხვით, რა არ ვიცით ამ ადამიანებზე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. ესეთი წარდგენა იყო, რომ აკო ყველა ვარ ვიცი რითი დავიწყო, იმდენად მდიდარია ეს მასალა და ეს სფერო, იმდენად ბევრი რამის თქმა შეიძლება და ბევრი რაკურსით შეიძლება ხედვის კუთხის განვითარება, რომ ესეთია ძალიან ძალიან ზუსტად უნდა მოცულობით, ძალიან ზუსტად უნდა მიხვიდე. აი, როდესაც სიტყვა არქივს ვახსენებთ, საზოგადოების დიდ ნაწილს მხედველობა თვალწინ წარმოუდგება რაღაც კანცელარიულად დაჯგუფებული, სისტემატიზებული დოკუმენტების კრებული, რომელიც არის ან თემატურად, ან ქრონოლოგიურად დაჯგუფებული. სინამდვილეში ჩვენ საქმე გვაქვს ერთი კონკრეტული ადამიანის პერსონალურ არქივთან. ჩვენს ხო გვაქვს ჩვენს პირად საწერმაგიდებზე, უჯრებში, რაც ჩვენ დავტოვეთ, მაგრამ ჩვენი დანატოვარი იმდენად დიდი ღირებულების არ იქნება, რა თქმა უნდა, რამდენადაც მას არ ექნება საზოგადო ებრივი მეხსიერების შენახვის პოტენციალი. საზოგადოებრივად მნიშვნელოვანი, სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი მეხსიერების შენახვის პოტენციალი ვის არქივსაც აქვს, იმისთვის სპეციალური ორგანიზაციები იქმნება განვითარებულ სახელმწიფოებში და საგანგებო დინახება. ასეთებია იმ ადამიანების პერსონალური არქივები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ. მაგრამ პირველ რიგში სამართლებრივად როგორ რეგულირდება, ეს ძალიან საინტერესოა. საქართველოს კონსტიტუცია იცნობს ერთ ასეთ ცნებას: მოქალაქის პერსონალური მონაცემის შემცველი დოკუმენტი. ძალიან ბევრი ერთეული პირად არქივში შეიცავს ასეთ დოკუმენტს. ჩვენ ვიცით, რომ საერთოდ პერსონალური მონაცემი იყოფა სამ კატეგორიად ზოგადად. ეს ყველაზე დელიკატური თემა არქივების დამუშავების დროს. ეს არის პერსონალური მონაცემი, ცალკე განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემი და ბიომეტრიული მონაცემი. ხა, პერსონალური მონაცემი უმარტივესია, დაბადების სახელი, გვარი, ადგილი, სქესი და ყველა არქივი შეიცავს ამ მონაცემს. განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალურ მონაცემში კი ჩვენ ვინტერესდებით ადამიანის რელიგიური და პოლიტიკური მრწამსით, აღმსარებლობით, ნასამართლეობით, ჯანმრთელობის მდგომარეობით, შემოსავლის ოდენობით. აი, მაგალითად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ილია ჭავჭავაძის ოჯახი ერთი თვის განმავლობაში რა მენიუთი იკვებებოდა. ხო, საინტერესოა, მაგრამ გარკვეულ საზოგადოებებში გარკვეული მიდგომით ამის საჯაროდ გამოტანა ერთგვარი ეთიკური პრობლემაა, ხო? არ არის ეს აბსოლუტურად დაშვებული. ამიტომაც და მესამე კატეგორიის მონაცემად ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ ბიომეტრიული მონაცემი, ადამიანის ბიოლოგიური მონაცემი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არსებობს ისეთი არქივები, საიდანაც DNA-ის ნიმუშის აღება შეიძლება. ჩვენთან პირად არქივებს ხშირად მოყვება კბილის ჯაგრისები, მოყვება გამოყენებული ხელსახოცები, გადანახული ფულის კუპიურები, საპნები და ბევრი უცნაური დაუკავშირებელი რამ, მაგრამ თვითონ არქივზეც გვხვდება თითის ანაბეჭდები, მიკროფლორის ლაქები, ცრემლის და სისხლის ნაკვალევი, რომლის დამუშავების შედეგად ძალიან ბევრი მასალის ამოღება შეიძლება. პერსონალურ მასალას ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ასევე
ტექსტური მასალა, მაგალითად წყეულა დალოცვის ფორმულები. მე ძალიან მიყვარს ამ მაგალითის მოყვანა. როდესაც ახალი მისული ვიყავი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, პირველი ერთ-ერთი ცნობილი ქართველი მეოცე საუკუნეში, მეტნაკლებად ცნობილი ქართველი ჟურნალისტის და ბელეტრისტის არქივი მერგო დასამუშავებლად და პირველი რაც ფუთა რაც ხელმძღვანელმა შემომიტანა, უნდა დამეშალა და დეტალურად უნდა აღმეწერა და ფუთას ზედ ეწერა, ვინც ეს ფუთა გახსნა წყეული მციყოს. ეს ძალიან საინტერესო თემაა, დიახ და აი ასე რომ აი ასეთი ბექგრაუნდებიდან, ასეთი დასაწყისებიდან ვიწყებთ ჩვენ ამის კეთებას. ძალიან პირველი შეხება დაიწყო წყევლით. მოიხსენით ეს წყევლა და გახსენით თუ როგორ მოხდა მე გაფიქარ და აკამბავე. სოფლიო არქივარის რუსების წრეში ძალიან ესეთია ინტენსიურად აცხადებენ ისინი რომ ისინი არიან ამ თუ იმ ადამიანის ენერგეტიკული ველის გავლენის ქვეშ. შორის ხშირია მეხსიერება იმის თაობაზე რომ ესა თუ ის ადამიანი დაავადებული იყო ან ტუბერკულოზით ან სხვა ინფექციური დაავადებით მიუხედავად იმისა რომ არქივი შემოსვლისთანავე გადის ლაბორატორიულ დამუშავებას და ის აბსოლუტურად უსაფრთხოა მაგრამ ეს ბოლომდე მიყვება ამას ერთხელ მახსოვს ერთხელ ერთ-ერთ ეთერში ინტერვიუს დროს სასულიერო პირმა თავისთან მიმიხო და მითხრა რომ ეს იმდენ ადამიანს ეხებით და ისეთ უცნაურ სივრცეებში შედიხართ რომ ამას რაღაც სპეციალური ნებართვა სჭირდებაო აი რაღაცნაირად ნებართვა სულიერი თვალსაჩინო კურთხევას რომ ეძახიან დაახლოებით ასეთი აი მართლაც უცნაური თემაა ძალიან და შესაძლოა აიკომის სამუზეუმო ეთიკის კოდექსიც იცნობს ასეთ ცნებას მონაცემი რომელიც განსაკუთრებით ფაქის დამოკიდებულებაა საჭირო. კავტნეს საინტერესოა, როდესაც ამ ისე ვთქვათ, ოკეანეში თავით გადავეშვებით და ვამუშავებთ მასალას, თუ ხვდებით ისეთ შემთხვევებს, რაც მიგვაჩნია, რომ შესაძლოა ფართო აუდიტორიისთვის მოსარიდებელი იყოს, ასე ვთქვათ და რაღაცნაირად კონკრეტულად თქვენი და თქვენი კოლეგების გადაწყვეტილებით შეიძლება ეს არ უნდა გახმაურდეს. როგორ ხდება ვთქვათ ამ ინფორმაციის გარკვევა? ერთია რომ თქვენ იღებთ და იგებთ ამ ყველაფერს და შეიძლება ერთგვარი ემოციური შოკიც კია, მაგრამ ნუ ვიცით რომ რაღაცნაირად არ უნდა გავრცელდეს ეს კონკრეტული. თუ ყოფილა ასეთი შემთხვევები და რა შეიძლება შეეხოს ეს? ბუნებრივია ჩვენ ისეთი ეპოქა გვაქვს გამოვლილი რომ შეუძლებელია არ ყოფილიყო ასეთი აკრძალვები ეპოქალურ აკრძალვებს გულისხმობ მიუხედავად იმისა რომ კანონმდებრივ სამართლებრივად კანონსაკანონმდებლო ბაზა ნებისმიერ არქივს ნებისმიერ საარქივო ერთეულს ნებისმიერ დოკუმენტს ასაჯაროებს მისი შექმნიდან 75 წლის გასვლის შემდეგ თუ შესაძლოა 30 წლის გასვლის შემდეგ ოჯახის წევრებისა და შთამომავლების თანხმობით თუ ის განსაკუთრებით ულ ისტორიულ მონაცემს შეიცავს მაგრამ აი ჩვენ ახლა გვაქვს შეხება ისეთ არქივებთან რომელთა შექმნიდან 75 წელი თითქმის ყველასი გასულია მაგრამ ძალიან ბევრ ერთეულს მე აი პირველ რიგში გადმომეცა როდესაც იქ მოვედი აი ამ უფანჯრებო ესეთი სპეციალური კლიმატის მქონე ძალიან ესეთი გახუნებულ საქაღალდეებში ჩადებულ მძიმე სამუშაო გარემოში როდესაც დაიწყე მუშაობა მაშინი გადმომცეს აკრძალული ერთეულების სია ეს აკრძალული ერთეული არ შეიძლება და ყოფილიყო ოფიციალური აკრძალვა მაგრამ ბიუროკრატიულმა განწყობამ მაშინ უკარნახა დაწესებულებას რომ არ გაეცათ არავითარი ცნობა მე-20 საუკუნის დასაწყისში სომეხ ქართველთა ომის შესახებ არ გაეცათ ჰააგის კონფერენციაზე გაგზავნილი პეტიციის შესახებ არავითარი დოკუმენტი არ გაეცათ ივანე ჯავახიშვილის თხოვნა რომ იურიდიულად ეღიარებინათ დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში ქვეყანა არ გაეცათ იროდიონ სონღულაშვილის მოგონებები მელიტონ კელენჯერიძის საქართველოს ეკლესიის საქართველოს ეკლესიის მოკლე ისტორია და ძალიან ბევრი მსგავსი რამ. გარდა ამისა ძალიან საინტერესოა მეორე მხარე ამ აკრძალვებისა.
რომ ამ დაწესებულებაში ბევრმა ისეთმა ღირსეულმა ადამიანებმა, ვინც იქ მუშაობდნენ, აკრძალა ასევე ძალიან დასაფასებელი საზოგადო მოღვაწეების ბიუროკრატიული და რაღაცას იმ დროისთვის ხარკის გადახდის ამსახველი მასალების მიმოქცევა. აი ხა მე აბსოლუტურად ისე მაგალითად ვამბობ, თორემ შეიძლება ეს ადამიან ამ ადამიანს არ შეეხებოდეს. აი თქვა ექვთიმე თაყაიშვილზე რამე ასეთი საბუთი რომ ნახოთ. ხომ როგორი დამანგრეველი იქნება ემოციურად საზოგადოებისთვის. ექვთიმე თაყაიშვილს ეს ახება, არ ეხება. რა კი არ ეხება, იმიტომ მოვიყვანე, არ შეიძლება ოდესმე შეიხოს, იმიტომ მოვიყვანე მაგალითად. აი ასეთი ინფორმაციები ძალიან ბევრი აკრძალა. მაგრამ კიდევ ერთი საინტერესო რაკურსია, რომ გარდა ამ ეპოქალური და ბიუროკრატიული აკრძალებისა, ზოგჯერ არქივს რომ აბარებს ოჯახი, ზოგიერთ ერთეულს ოჯახის წევრი მემკვიდრე ადებს გრიფს და აწერს. ეს ერთეული არ გაიხსნას ან არ გაიცეს. წარმოგიდგენიათ, აბარებს, თვითონ არჩევს რას აბარებს და რას არა, მაგრამ არ ანადგურებს, მაინც აბარებს და არ გაიხსნას ამ გრიფს აწესს. ეს არ გაიხსნას ნიშნავს, რომ არც თქვენ არ უნდა გახსნათ? Ну, ნიშნავს, რა თქმა უნდა, არ ჩვენ არ უნდა გავხსნათ ეს, მაგრამ პოტენციურად რადებს ახლა ამ აკრძალვაში, რომ რაღაც დროის გასვლის შემდეგ მაინც გასაჯაროების პერსპექტივა ხომ თევს? აი ხო შეიძლება და გაენადგურებინა თუ ასეთი უცნაური რამეა, მაგრამ მე ჩანს, რომ ეს სულაც არ არის რამე ასეთი დამანგრეველი დოკუმენტი, ეს არის მისი მშობლების, ოჯახის წევრების მიმოწერა, რაღაც ინტიმური საკითხების, ზოგჯერ უსიამოვნება, უთანხმოება, კერძო საკითხებზე და საერთოდ არ არის ეს უბრალოდ და ჩვენ რაც არ უნდა აუცილებლობის წინაშე ვიდგეთ, ნებისმიერი საარქივო მასალა იყოს ხელმისაწვდომი მკითხველისთვის სასურველ დროს და სასურველი პირობებით. აი ესეთი გრიფები, მემკვიდრის გრიფი ხომ ძალიან დასაფასებელია, თუ ჩვენთვის ის მოღვაწეა დასაფასებელი, ვის არქივსაც ასე ვამუშავებთ, მაშინ მემკვიდრის გრიფსაც ხომ აქვს მნიშვნელობა, რა. მე-20 საუკუნეში არქივებს აქვს კიდევ ერთი უცნაური თვისება, ეს ჩვენი თაობის ხალხიც მოესწრო ამას, რომ ძალიან ბევრია პროტექციონისტული ხასიათის წერილი. ლები, მაგალითად ასეთი. გავიგე რომ გამოცდას იბარებს სამედიცინოში. ეს ჩემი მეგობრის შვილია, რომელსაც მამა დაავადებული ყავს, დედა ასე ყავს, მოკეთ გაზვიადებული ამბავი და სამედიცინო უნივერსიტეტი, პედიატრიული ფაკულტეტი, ჯგუფი მესამე, ბილეთი 223. აი დაახლოებით ასეთი ერთეულები. ეს ადამიანები თავიანთ არქივში რომ ქონოდათ იმის შეგრძნება, რომ ამორალური ეფექტის მატარებელია, ელფერის მატარებელია ეს წერილები, ამას რა თქმა უნდა განადგურებდნენ, მაგრამ არ ანადგურებენ. ბევრია ასეთი წერილი მათ არქივში, ბევრია თხოვნა მაგალითად საბჭოთა კავშირის განათლების მინისტრის მოადგილის სახელზე აკადემიკოსების თხოვნები, რომ ჩემი შვილი, რომელსაც ქულა დააკლდა ამ და ამ ფაკულტეტზე, იქნებ მიიღოთ. ან ეს ცნობილი თემა, რომ ბინა გამიფართოთ და პერსონალური პენსია დამინიშნოთ, ეს არ არის ესეთი მაინც და მაინც იშვიათი თემა, მაგრამ აქ ისეთი დასაძრახია. არის ერთი ძალიან საინტერესო ცნობილი ქართველი, ძალიან ჩვენთვის დასაფასებელი ქალბატონის წერილი მსახიობის, რომ თავისი შვილი, რომელიც ესეთი უსამართლოდ გაათავისუფლეს სამსახური და ნაღადგინონ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თემებს ძალიან დელიკატურად ვეყრდნობით, ვეპყრობით. როდესაც მკითხველი მოვა და უშუალოდ იმ ერთეულს აიღებს, იმ ერთეულს მოითხოვს, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მისი აკრძალვის ჩვენეული არგუმენტები ვუთხრათ მას და თუ შეგნებული მკითხველია, ამას გაიგებს და იცით როგორ რა უცნაური რამეა. არქივების დამუშავების სისტემაში ინსტიტუციას აქვს ზღრულად ზუსტი, ზღრულად ზოგადი მეთოდები, იმიტომ რომ ყველა არქივი არის სპეციფიკური მთლიანობა, არც ერთი არქივი ერთმანეთს არ გავს და როგორ შეიძლება დამუშავების კრიტერიუმები ზედმიწევნით გაწერილი იყოს, როდესაც იქ დიმიტრი ყიფიანის არქივში მაგალითად 800 პირადი წერილია და ვთქვათ ვაჟა-ფშაველას არქივში 3. აი სულ სხვადასხვანაირად არის ეს ტექსტები შედგენილი. კაპიტანო ესმა, თქვენ ალბათ ხართ ერთ-ერთი პირველი, ვინც ყველაზე უფრო უკეთხედავთ რა ძლიერი და სუსტი მხარეებია ამ ადამიანებში. მათ მიმართ საზოგადოებრივი ინტერესი საკმაოდ მაღალია, ყველა განსაკუთრებულია თავის ადგილზე, თავისი ასე ვთქვათ იმ რეზულტატით, რომელიც
დაკვიტოვა, როგორც მემკვიდრეობა და პატივისცემა არაკლია საზოგადოების. მაგრამ აქვე თუ ყოფილა ისეთი ან იმგვარი სურათი, როცა რასაც არ ელოდით კონკრეტული პიროვნებისგან, დაგხვდათ ის, რამაც აღკაფთოვანათ. და პირიქით, რა მოლოდინიც იყო, თქვათ, რომელიც იკვეთება თუნდაც პირად მიმოწერებში, რაღაცნაირად ისე ვერ გაგიმართლათ, რა შეფასებაც შეიძლება მანამდე ყოფილიყო კონკრეტული ადამიანის. დიდი მადლობა, ძალიან შიგნიდან დასვით შეკითხვა. არაერთი შემთხვევა იყო ასეთი, უნდა ვთქვა, ვაღიარო, მე გაგვნებული ვკითხულობდი პირველ ჯერზე გრიგოლ ორბელიანის პირად არქივს. ეს იყო პირველი ჩვენ საზოგადოებაში, ხომ ჯერ კიდევ არ არის გადაწყვეტილი ეს ადამიანი ქართული საქმის სახელმწიფოებრივი საქმის კეთებელი იყო თუ მოღალატე მტრის საქმის კეთებელი. ფათიშორის ჯერეთი იყო ძალიან სკრუპულოზური ადამიანი, ის არის გამონაკლისი ისეთი მოღვაწე, რომელმაც შეინახა სხვასთან გაგზავნილი ყველა წერილის პირი. წარმოგიდგენიათ 700-მდე წერილი, რომლებიც უამრავ არაერთ რუს საზოგადო მოღვაწეს, იმპერატორებსაც კი, მეფის ნაცვლებს, მთავარმართებლებს, შამილ იმამებს და ნაიბებთანაც კი ქონდა მიმოწერა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი იყო, ვინც იმპერატორის სახელი ესაუბრებოდა იმამებს და ნაიბებს. აი, დასაინტერესო არა, კავკასიის არქეოგრაფიულ აქტებში არის ერთი ასეთი მონაცემი, რომ ძლივს მიიყვანა გრიგოლ ორბელიანმა აი მოლაპარაკებების საქმე და ის კონკრეტულად ეს ერთ-ერთი სასულიერო ლიდერი მუსლიმი დათანხმდა გრიგოლ ორბელიანთან კავშირს და მოლაპარაკებას და უცებ შეცვალეს გრიგოლ ორბელიანი და იმან უარი განაცხადა. ესე კი, ეს არის ერთ-ერთი წყარო, ეს წერილები ყველაზე ძვირფასი წყარო კავკასიის ომის მასალებისა და სხვათაშორის მეორე ორმაგი ბუნება აქ არაჩვენებს ულებრივად ჩანს მისი. გრიგოლ ორბელიანი ერთსა და იმავე თემაზე სხვა კაცია, როდესაც სახელმწიფოებრივ დოკუმენტს წერს და როდესაც პირად წერილს წერს. ის თავის ძმისშვილებს, ძმებს, ბიძაშვილებს, მათ შვილებს ეუბნება, რომ ახლა რუსეთის იმპერია მზადა ამ დათმობაზე წასასვლელად. თქვენ შეგიძლიათ ეს მოითხოვოთ ამ ფორმით, აქ და აქ მოითხოვოთ და თვითონ კი არის შეუვალი რაღაცნაირი ესეთი ამპარტავანი გარეგნულად. თუმცა იყო ძალიან დელიკატური ადამიანი, არაჩვეულებრივად კარგად იცოდა თავისი ახლობლების წრის გემოვნება. ისიც კი რომ, ისიც კი რა უყვარდათ, მაგალითად ხშირად თვითონ ღარიბად ცხოვრობდა, ძმისშვილებს და ძმის ოჯახებს შეალია, რაც კი ქონდა, მაგრამ რა უყვარდათ, მაგალითად შამილის ტყვეობაში მყოფ მის ოჯახის წევრებს უგზავნიდა ზუთხს და სათალს და კარგ ყველს და ბადრიჯანს, რაც მათ უყვარდათ. ფათიშორის იცოდა თავისი ესთეტიც იყო. აი მიხაი ზიჩირო ჩამოვიდა საქართველოში, ის ჩამოვიდა არა ვეფხისტყაოსნის ილუსტრაციების შესაქმნელად, არამედ ლერმონტოვის დემონში თამარის პორტრეტის შესაქმნელად და არ იცოდა კოსტიუმის აიდან მოეტანა, რა გამოეყენებინა და გრიგოლ ორბელიანს დაუკავშირდა და მან თავისი ახლობელი ქალბატონის ანასტასია ოკლობჟიოს გარდერობში უპოვა სწორედ დემონის პერსონაჟის თამარის დეკორაცია. ძალიან განსხვავებული ადამიანი, განსხვავებული შეგრძნება გამიჩნდა ივანე ჯავახიშვილთან. ეს არის მართლაც ენითაუწერელი ესთეტი ადამიანი და რაღაცა სუსხვანაირი ყველა თემას და ყველა საკითხს, რომ ერთნაირი სიფაგისით და ერთნაირი სკრუპულოზურობით და დელიკატურობით ეკიდებოდა. ესეთი მის არქივში ინახება ფერების საიდენტიფიკაციო ნიმუშები, აი ძაფები, სელის ძაფები, რასაც იკვლევდა ამ ყველაფრის არგუმენტს. რაღაცნაირ ძალიან მკაცრ და მკაფიო არგუმენტებს ეყრდნობოდა მისი კვლევები და ეს ძალიან საინტერესო არქივია მეუღლესთან ურთიერთობაში. პირადი ისტორიები და მათი მოსმენა და კითხვა არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და რეიტინგული. თუ კი ფიქრიათ იმაზე, რომ ვთქვათ, მოეყარა ამ ისტორიებს თავი ერთ კონკრეტულ სივრცეში რაღაც პლატფორმაზე ან თუნდაც გამოცემის სახით და მე ვიცი რომ ადამიანებს რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ ისტორიებით აქვთ შესაძლებლობა მოისმინონ ლექციები. მოდით ამაზეც ვისაუბროთ და ასევე მინდა ვუთხრა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რომ ჩვენ პერიოდულად გთავაზობთ ხოლმე
ვთქვათ, მოგზაურობას ასეთ სივრცეებში და ყვანან გადაცემაში არაერთი საინტერესო სტუმარი, მაგრამ ქალბატონი ესმა გამორჩეულია იმ კუთხით, რომ მას შეუძლია ზუსტად გადმოგვცეს რაღაცნაირად ის მისტიკაც, მოდი ასე ვთქვათ, რაც შეიძლება იყოს იმ სიღრმეებში, სადაც ანუ მაინც და მაინც ყველა ჩვენთანგანს არ შეუძლია მოხდეს. დიდი მადლობა. ყოველგვარი თანამდებობის გარეშე მინდა ვთქვა, რომ და ყოველგვარი ესეთი რევერანსის გარეშე, რომ აი ის მასალა, რომელთანაც მე საბედნიეროდ მაქვს ურთიერთობა, იმ ბნელ და რაღაცნაირ უფანჯრებოდა ცივ სამუშაო გარემოში, სინამდვილეში თვითონ ცვლის ადამიანს, თვითონ აიძულებს, რომ რაღაცით დაინტერესდეს, რაღაც იმ კიდევ რაღაცას, რაღაც მიაბას, რაღაც შექმნას იკვლიოს, ინტერესი გამოხატოს. სხვაგვარად შეუძლებელია, იქ ვერ იქნები გულგრილი, ამის ექსპერიმენტის ჩატარება შეიძლება ამისთვის. რაც შეეხება პლატფორმას, ჩვენ მე მაქვს ესეთი შტატი, რომელიც მავალდებულებს კიდევაც, რომ წელიწადში რამდენჯერმე რაღაც პერიოდულობით ეს დაგროვილი ცოდნა გავიტანოთ კონფერენციებზე, რაღაც კრებულებში დაუბეჭდოთ, სამეცნიერო გრანტებში მე ვიყოთ მონაწილეობა და პერიოდულად იდება. ეს დიდი ამბიციური განაცხადი ჯერჯერობით არ ყოფილა, თუმცა იგეგმება. რაც შეეხება ამ პლატფორმას, რომელიც სექტემბრიდან დაიწყება, ეს გააკეთა მის მიერ დაარსებულ სივრცეში გურამ მეგრელიშვილმა, ჩემმა დიდმა მეგობარმა, შეხოთაშორის გურამ არაერთხელ ჩამაგდო შუა ზღვაში და მე ეკიდან მეცოდ მომიწია რაღაცა, მეტყობა რაღაცას ფიქრობს, რომ საინტერესო იქნება, ეს იქნება 10 შეხვედრა, 10 განსხვავებული შეხვედრა, რომლის ამოსავალ წერტილადაც ჩვენ დავდეთ ჩვენთვის ნაცნობი პორტრეტების ალტერნატიული მხარეების დანახვა. ეს იქნება და ილუსტრირებული პრეზენტაციებით, ინტერაქტიული სამუშაოებით შეჯერებული პროექტი. და ბოლოს ჩვენი დრო იწურება აი თითო სიტყვით იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩამოვთვალეთ. რა შეგვიძლია ვთქვათ ისეთი, რაზეც არ გვიფიქრია. დავიწყოთ, მოდი ილია ჭავჭავაძე, ცოტა რთული დავალება მოგეცით, მაგრამ ძალიან რაღაცნაირად თავი უნდა გავართვათ. ილია ჭავჭავაძე, რაც თვალში ხვდება პირადი არქივიდან ადამიანს, არის ძალიან დიდი ნოვატორი. ის არამხოლოდ საზრომნო სივრცის შემქმნელი, არამედ ძალიან დახვეწილი საყოფაცხოვრებო სივრცის შემქმნელიც არის თავისი. ვაჟაფშაველა. ვაჟაფშაველა, ვაჟაფშაველა რამდენიმე ნაირი ადამიანია. აი ლექსაც რომ წერს, ლექსის შინაარსის მიხედვით დაკეთებს ფაქსიმილესაც კი. აი კაიყმობა სხვაგვარად აწერს ხელს. ქალთან დაკავშირებულ ლექს სხვაგვარად დაწერს, ფილოსოფიური ხასიათის ლექს. ეს ძალიან საინტერესოა, ფაქსიმილისა და ტექსტის შინაარსის მიმართება, რაც ახლა გამახსენდა. რაფიელ ერისთავი ბიბლიოფილია, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. 30-ზე მეტი ქართული ხელნაწერი მოიძია და ახლა ამ ხამის მოძიებული ხელნაწერების იდენტიფიკაციას ვახდენთ ახლა ჩვენ, რომ კიდევ ერთი საინტერესო როლი მიეწეროს მის პორტრეტს. ექვთიმე თაყაიშვილი. ექვთიმე თაყაიშვილი იყო მომპოვებელი, არამარტო შემნახველი, არამედ მომპოვებელი. ექვთიმე თაყაიშვილმა შექმნა კულტურული მემკვიდრეობის მართვის ყველაზე დიდი გამოცდილება საქართველოში. არამარტო შეინახა და გადაარჩინა. დიმიტრი ყიფიანი იყო არბიტრი. მას ორი სხვადასხვა მხარის სიმართლეზე მაღლადგომა შეეძლო. ილია ჭავჭავაძემ და იყო დიმიტრი ყიფიანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. აკაკი წერეთელი. როდესაც ილია ჭავჭავაძეს აკაკი წერეთელი, სუბუქფრთიანი, ასე უწოდებს ალექსანდრე ეპისკოპოსი მას. ურთი ადვილად მისასვლელი ადამიანი, როგორც შემოქმედებითი თვალსაზრისით, ისე პერსონალური თვალსაზრისითაც, და ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდ ექსპლუატაციას უწევდნენ იმ დროინდელი გამომცემლები, რედაქტორები და საზოგადოებაც კი. აი ერთ ფაქტს ვიტყვი მარტო აკაკი წერეთლის დასახასიათებლად. ყველაზე მეტად აკაკი წერეთელს ახასიათებს ერთი საარქივო დოკუმენტი, რომელიც მას არ ეხება, რომელიც მისი არ არის და ეს არის 80 დეპეშა, რომელიც გაგზავნილია მის პირად ექიმთან, აკაკის ჯანმრთელობის საკითხავად, კერძო პირებისა და საზოგადოებისგან. აი როგორ უყვარდათ ის. მაგარია. გრიგოლ ორბელიანი.
გრიგოლ ორბელიანზე ბევრი ვისაუბრე, მაგრამ ვეფხისტყაოსნის ტექსტის დამდგენი კომისიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ თვალსაზრისით და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბაქო ჯულფას რკინიგზის გაყვანაში. ორ ფრონტზე იბრძოდა ეს ადამიანი და მებრძოლი ადამიანი. მიუხედავად იმისა, რომ ტიფით გარდაიცვალა და ტიფი ძალიან სახიფათო დაავადება იყო, მისი ცხედარი და კუბო პირ გადახსნილი და ღია ჩამოუტარებიათ მთელ თბილისში. ამაზე დიდი პორტრეტი რა შეიძლება იყოს. კი ბატონო, იაკობ გოგებაშვილი. იაკობ გოგებაშვილი ძალიან დიდი ქველმოქმედი. მისი წერილები, მისი პირადი არქივის დიდი ნაწილი ცნობილი საზოგადო მოღვაწეების, ნოე ჟორდანიას, თედო სახოკიას, კოტე ფოცხვერაშვილის, ძალიან ბევრი ადამიანის სათხოვარი წერილებითა და შემდეგ მადლობის სახსავსე წერილებითა სავსე. ყველას ხელს უწყობდა სწავლაში, განათლებაში, წრაკერვის სასწავლებლების შექმნაში, უცხოეთში მოგზაურობაში, მუსიკალური განათლების მიღებაში და ასე შემდეგ. ეს მომანია დაწევლილი ბედნიერი, იმიტომ რომ აქ შეხება ამ საოცარ ისტორიებთან, თანაც ისეთ გარემოში, რომელმაც მე მგონი რაღაცნაირად შეცვალა თქვენი ხმის ტემპრიც, ცხოვრების წესიც, აი მართლაც ზუსტად თვალნათლივ ხედავთ, როგორ შეიძლება ფუსფუსებდეს იქ ადამიანი ჩუმად, შეიძლება მესამე თვალიც გაგეხსნათ, არც ეგ არის რიცხული, იმიტომ რომ რასაკვირველია კონკრეტული ტექსტების მიღმა იკითხება კონტექსტები და ამის წაკითხვა ფიქრობ თქვენ და თქვენს კოლეგებს არ გაუჭირდება. ძალიან დიდი მადლობა ექსპერიმენტისთვის. ეს იყო თქვენთან საუბარი, ეს მამანია ხელნაწერთა ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ შევეცადეთ, რომ ტიტულოვანი გამორჩეული ქართველი სახელი და გვარების მიღმა მოგვეწოდებინა თქვენთვის ის ნამდვილი, რეალური და ხანდახან დაფარული, მაგრამ მაინც დასანახი შესაძლებლობები. დარწმუნებული ვარ, რომ ფართო საზოგადოებას მოგეცემათ შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტი შეიტყოთ, იმიტომ რომ ეს პროცესი გრძელდება და ფაქტობრივად გვაქვს შესაძლებლობა დღეს 21 საუკუნეში ყოველდღე უფრო ახლოს ვიცნობდეთ ამ ადამიანებს სხვადასხვა წლებიდან, სხვადასხვა საუკუნეებიდან. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.